ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში კორონავირუსისგან 25 დღის ჩვილი გამოჯანმრთელდა. Როგორც კლინიკაში აცხადებენ, პაციენტი უკვე სახლში გაეწერა. Ამ დროისთვის კლინიკაში 75 COVID დადებითი პაციენტი მკურნალობს. Კლინიკის ექიმ ინფექციონისტის ვასილ გოდუაძის ინფორმაციით, პაციენტებს შორის ორი კრიტიკულად მძიმეა და მართვითი სუნთქვის აპარატზე იმყოფება. 15 პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა კი მძიმედ ფასდება და ისინი ინტენსიურ განყოფილებაში მკურნალობენ. Კლინიკაში მკურნალობს 13 ბავშვი, ისინი საშუალო სიმძიმის პაციენტებად ითვლებიან. Როგორც გოდუაძე აცხადებს, კლინიკაში თავისუფალი საწოლები არ არის. Შემოვიდა 5-ში საღამოს დადასტურებული COVID ინფექციით. Წყარო არ არის ცნობილი, სავარაუდოდ ოჯახის წევრებით. Დედას არ ჰქონდა დადასტურებული, დედას შემდეგ დაუდასტურდა. Ტემპერატურები, მოთენთილობა, ცოტა ღებინებაც ჰქონდა, დიარეაც და 10 დღის მკურნალობის ფონზე გუშინ გაეწერა საავადმყოფო და დამაკმაყოფილ მდგომარეობაში ბინაზე. 25 დღის იყო. პირველ ადი მიმართვა ჰქონდა ევექსის კლინიკაში, ევექსის სადაც დაუდასტურდა კოვიდი და იმ დღესვე მეორე დღესვე გადმოიყვანეს ჩვენთან. ამჟამად იმყოფება სტაციონარში 75 პაციენტი, კრიტიკულად მძიმე არის 2 პაციენტი. Там, где мы ядись.